კომპანიებს, რომლებსაც წერეთლის გამზირის რეაბილიტაცია ევალებოდათ, თბილისის მერიამ კონტრაქტი ვალდებულებების შეუსრულებლობის გამო შეუწყვიტა. კომპანიებს მილენიუმ ბილდერსსა და ერტედეს სამუშაოები ამ წლის იანვრის ბოლომდე უნდა დაესრულებინათ, რისთვისაც მათთვის ბიუჯეტიდან 31 მილიონი ლარი იყო გამოყოფილი. ჩაშლილი რეაბილიტაციისა და სამუშაოების გახანძლივების გამო ახლა ეს ხელშეკრულებები შეწყდა და ახალი 18 მილიონი ლარის ოდენობის გამარტივებული შესყიდვა გამოცხადდა. ახალი კონტრაქტორი შპს პარმა, რომლის დამფუძნებლებსაც ჭიდრო კავშირი აქვთ ბერა ივანიშვილთან. ამასთან თბილისის მერია ირწმუნება, რომ რეაბილიტაცია დაგეგმილი ვადის მიხედვით იანვრის ბოლომდე დასრულდება. იმცა კეკელია მოგუყვება მეც წერეთლის გამზირის ჩაშლილი რეაბილიტაციის შესახებ იმცებს. მიშა, ორლოტად იყო გამოცხადებული ამ კომპანიებმა ამ საგზაო სამუშაოებზე ტენდერი 22 მილიონიანი და 9 მილიონიანი 8 თვეა მიმდინარეობს აქ სარეაბილიტაციო სამუშაოები და 8 თვის შემდეგ მერიის შესაბამისმა სამსახურებმა დაადგინეს რომ სამუშაოები ვერ შეცრულდა სათანადოდ ხარვეზებით არის გაკეთებული გზა და გარდა ამისა მიმდინარე პროცესში უკვე ზიანდებოდა გზის საფარი რისი რეაბილიტაციაც დასრულებული იყო შესაბამისად კონტრაქტები გაუქმდა ორივე კომპანიასთან ერტედესთან და მილენიუმ ბილდერ გრუპთანაც თუმცა ოფიციალურად მერიას არ დაუდასტურებია რომ აქ ახალი კომპანია უკვე შემოსულია 18 მილიონიანი ტენდერია გამოცხადებული ახალი კომპანიისთვის ადგილზე როცა მოვედით აღმოჩნდა რომ გრძელდებოდა სარეაბილიტაციო სამუშაოები და გაირკვა რომ აქ უკვე სხვა კომპანია შპს პარმა შემოვიდა როგორც ჩვენ აქ მომუშავე პირებმა გვითხრეს, წუხელ გვიან ღამით შემოიყვანეს ტექნიკა და დაიწყეს სამუშაოები და აქვთ ვადა იანვრის ბოლომდე. ამ დრომდე უნდა დაასრულონ აქ მუშაობა. რა შეეხება შპს პარმას, ჯერ არ არის დადასტურებული თბილისის მერიის მხრიდან, რომ ამ კომპანიამ ნამდვილად აიღო ეს შესყიდვა, მაგრამ ამ კომპანიასთან დაკავშირებით არსებობს გარკვეული ინფორმაცია იმის შესახებ, რომ მისი ხელმძღვანელი დავით თოფურია არის ბერა იმანიშვილთან დაახლოებული პირი. დღეს გაკეთდება უკვე თბილისის მერიაში პირველ საათზე განცხადება და უფრო მეტი დეტალი ამის შემდეგ გახდება ცნობილი. ჩვენ გამოკითხეთ აქ მცხოვრები ადამიანებს და ისინი ამბობენ, რომ გაჭიანურებული სამუშაოები მათ უდიდეს პრობლემას უქმნის. უკვე გადიხართ ამ ობიექტიდან. მივიდივარ, მომშავოთ. აბა რა შეჩერდა სამუშაოები? როდის შეჩერდა? რას ატყობთ შეჩერებულს? ანუ ამ წელს არ მუშაობს. როგორ არ მუშაობს? იქეთ გაიხედეთ, აგერ ნაგავი იტვირთება, იგერ იქეთ იშლება მასალა, ინერტული მასალა. როგორ არ გაგიგიათ, რომ კონტრაქტები გაწყდა ორივე კომპანიასთან, რომელიც რეაბილიტაციას ახორციელებს? მე ვერ გეტყვი, არ ვიცი. ვერ გეტყვით, არ ვიცი. ჩვენ მუშაობთ ჩვეულებრივ რეჟიმში, ღამეც ვიმუშავებ, მე უცხოხელას ვიმუშავე და ეხლაც მუშაობ. ანუ ჯერჯერობით კომპანიებს არ შეუტყობინებია თქვენთვის, რომ სამუშაოები აქ აღარ გაგრძელდება და ახალი კომპანია შემოდის? მერიამ მიიღო ეს გადაწყვეტილება. ვერაფერს ვერ გეტყვით, გუში პირველი დღე მოვედი. სავარაუდოდ ახალი კომპანია ვარ ჩვენ, მე აქამდე არ მიმუშავე აქ. რომელი კომპანიიდან ხართ? პარმა. შეგიძლიათ რომ იპასუხოთ? თქვენ მაინც. თქვენ არ გეხება რა? სამუშაოების შეჩერება თქვენ არ გეხებათ, ინსპექტირება აქ? წერეთელზე ცხოვრობ? დიახ, ახლა ცხოვრობ. მე მითხარით რა მდგომარეობა? მაისის მერე მიმდინარეობს. აი მე ძალიან ცუდი, ცუდ დღეში ვარ, მაგრამ იმედია მალე დამთავრდება. ხე რა პრობლემები შეგიქმნათ ამ? შეგვექმნა სამსახურის მხრიდანაც, მოძრაობის მხრიდანაც, ყველანაირად. ხანწალი არისო, ხშირად დენიც არისო, მაგრამ უძლებთ რა ვქნათ. ხერხება თუ გქონდათ აქ მცხოვრებ მოქალაქეებს? არაფერი. არაფერი კარგად არის? ყველაფერი კი ბატონო. ის როგორ გაწუხებს, მაგრამ ხო ვიცით რომ უნდა აშენდეს, მაგრამ თუ კი არ აშენდება და ისევ ასე გაგზედება, საერთოდ დაანებებინონ ამ კომპანიამ თავი და ახალი ხალხი მოიყვანოს. იგივეში უნდა ვიყოთ ესე. როგორი ხმაური იცი, თითქოს სახლი გეგრევა. აი ეგეთი როგორ არ გაწუხებ, მაგრამ უბრალოდ მე იმას ვიძახი, წყალი გამოსწორდა, თორე არ არის ჯერჯერ ვერ ხედავ. მაგრამ მართლა რომ პროექტი ვერ დასრულდა? აი მაგაში ეს კი ის არის, თითქოს კითხვის ნიშანი გვებადება ჩვენ რომ იქ გვეშველება რამე? ჯეჯობით არაფერი არ არის საშველი. 8 თვე ცოტა არ არის.
ჯერ კიდევ გაზაფხულზე, როცა გამოცხადდა რეაბილიტაციის პროექტი, გამოიყო თანხა და გამოცხადდა ის იმ კომპანიების სახელებიც, რომლებმაც გაიმარჯვეს, მოიგეს ამ ტენდერში, ოპოზიცია უკვე ამბობდა, რომ რეაბილიტაციის პროექტი იქნებოდა წარუმატებელი, რადგანაც კორუფციული გზით და ნეპოტისტური გზით შეარჩია ისევ თბილისის მერიამ შემსრულებელი კომპანიები, მათ არ ქონდათ სათანადო გამოცდილება, არ ქონდათ შესაბამისი ტექნიკა და დაანონსებულიც იყო ის, რაც მოხდებოდა წერეთელზე, გარდა იმისა, რომ შეიქმნა აქ სატრანსპორტო კოლაფსი, როგორც ირკვევა, ხარვეზებით მიმდინარეობდა მშენებლობა და დროში გაჭიანურდა. ის სრული პასუხისმგებლობა ახლა, როგორც ქალაქის მერის ოპონენტები მიუთითებენ, ეკისრება კახიკალაძეს და კახიკალაძემ უნდა აიღოს ამაზე პასუხისმგებლობა და მხოლოდ კონტრაქტების გაწყვეტა საკმარისი არ არის. კალაძე და თბილისის მერია ჩვენი ქალაქის ბიუჯეტს ეპყრობა როგორც საკუთარ ჯიბეს და გონიათ, რომ ასე როგორც თავად გადაწყვეტენ, შეუძლიათ ვიღაცას გაუფორმონ ხელშეკრულება და ვიღაცას შეუწყვიტონ. სინამდვილეში ყველა ძალიან კარგად ხვდებოდა, განსაკუთრებით იქ მიმდებარე ტერიტორიაზე მაცხოვრებელი საზოგადოება, რომ აქ ამ სამუშაოებზე იყო პრობლემები. თბილისის მერია ამ პრობლემებს არ აღიარებდა, ამბობდა, რომ ყველაფერი რიგზეა და ყველაფერი მიმდინარეობს ჯეროვნად და რომ წერეთლის გამზირის რეაბილიტაცია მოხდებოდა დათქმულ ვადაში და გაიხსნებოდა იანვრის ბოლოს, მაგრამ ყველამ კარგად ნახეთ, რომ არსებობს პრობლემები. კახი კალაძემ, როდესაც ეს პროექტი დაიწყო, ჩვენ ვაფრთხილებდით, რომ ის კომპანიები, რომლებმაც გაიმარჯვეს, ოღონდ გაიმარჯვეს იმ ტექნიკური პირობებით, რომელიც კალაძემ გამოაქვეყნა სატენდეროდ, ანუ რა პირობებით მოითხოვა, ისეთი კომპანიები შემოვიდნენ და ამ კომპანიებს არ ქონდათ ესეთი მასშტაბური პროექტის განხორციელების ასე ვთქვათ გამოცდილება. ამას ემატება ის, რომ კალაძის ვიდეოს გულისთვის სამუშაოები დაიწყო პროექტების მომზადების გარეშე და დაიწყეს დაჩქარებულად, იმიტომ რომ კალაძის პიარზე უნდა აწყობილიყო ყველაფერი. ეს ყველაფერი არის განპირობებული იმ კორუფციული ინტერესებით, რომელი კორუფციული ინტერესებითაც მოძრაობს დღეს დედაქალაქის მერია. ბოლო 10 წლის განმავლობაში თბილისში არც ერთი ინფრასტრუქტურული პროექტი არ განხორციელებულა პრობლემის გარეშე. თითქმის ყველა პროექტთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს ან უხარისხოდ შესრულებული სამუშაოები, ან ვადებში გადაცდენები და გვაქვს ეს გოცერიძის მეტროს кейსი, ჩვენ ხედავთ დღეს ბაგების ხიდის მშენებლობის მდგომარეობას, თუ რა ვადების ჩამორჩენას აქვს იქ ადგილი და ხედავთ წერეთლის რეაბილიტაციის პროექტს, რომელიც უკვე გაურკვეველია, თუ როდი შეიძლება დასრულდეს. რა სანქციები დაეკისრება იმ ორ კომპანიას, რომელმაც დედაქალაქის ბიუჯეტიდან წერეთლის გამზირის რეაბილიტაციისთვის თითქმის 30 მილიონი ლარი მიიღო, ჯერ უცნობია, ეს ოფიციალურ განცხადებაში არ ჩაწერილა, თუმცა ველოდებით პასუხს ქალაქის მერის მოადგილისგან, რომელიც პირველ საათზე გეკმაოს მერიაში ბრიფინგს. აქვე გახდება ცნობილი ნამდვილად შეპესე პარმა მაიღო თუ არა ამ გზების სამუშაოები და მიიღო თუ არა კიდევ მრავალი მილიონი ლარი კომპანიამ, რომელიც დაახლოებულია, რომლის დირექტორიც ხელმძღვანელის დაახლოებულია ბერა ივანიშვილთან და თუ კი ეს სწორედ ის კომპანია, რომელსაც თოფური აფლობს, მაშინ კიდევ ბევრი კითხვის ნიშანი გაჩნდება, არის თუ არა ერთგვარი ახალი კორუფციული გარიგების გზა, გზით მიღებული მრავალი მილიონი ლარი ამ კომპანიისთვის და ქალაქის მერიისთვის. სამუშაოები უნდა დასრულდეს იანვრის ბოლოს, უფრო მეტი დეტალი როგორც გითხარით უკვე დღევანდელ ბრიფინგზე გახდება ცნობილი.